ჩვენ გვინდა წარმოგიდგინოთ, რომელიც რა საოცარს არ უნდა იყოს, დღესაც იუბილარია. და მე ვეკითხებოდი, რომ წინა შეხვედრა რომ გვქონდა თბილისში იუბილარი იყო და დავაანონსეთ და დღეს ვიტყვი რომ დღესაც იუბილარი ვარო და დღეს ნამდვილად ვარ. დღეს ნამდვილად იუბილარი არის და იუბილარი მოგესალმებით პირველ რიგში. ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ თითოეულ მოხსენებელს. აი ძალიან ბევრი რამ მიუხედავად იმისა, რომ დღეს 52 წელი შემისრულდა, მაინც ძალიან ბევრი ვისწავლე თითოეული თქვენგანისგან. აი ჩემთვის მაგალითად აი დამსხვრეული სულის აწყობა იყო, როდესაც პირველი მომხსენებელი გამოვიდა, აი თქვენზე მაქვს საუბარი და რომელმაც აი თავისი ცხოვრება სრულად მოიტანა. ძალიან კარგი იყო ეს ორი გოგონა, რომელიც გამოვიდა და წარადგინეს თავისი ფსიქოლოგიური ჩართულობით და ნუ რა თქმა უნდა დამაგვირგვინებელი, რომელიც მომეწონა ნამდვილად ბევრიც ვისაუბრებ და ჩავერთე და შეიძლება მერე ჩემთავს ვეუბნებოდი, რომ ბევრი ხომ არ ვისაუბრებ მეთქი. პირველ რიგში მადლობა ყველას და ლიკა, მადლობა თქვენ რომ აი ამას ახერხებთ. ეს ძალიან რთული რამ არის და ბედნიერი ვარ მე რომ აი ესე უკვე აქტიურად ჩავერთე და ყველაზე მთავარი რომ გვინდა ჩვენ გვინდა პედაგოგებს რომ ყოველდღიურად კიდევ უფრო მეტი გავაკეთოთ, ახალი გავაკეთოთ და ახალი მივიტანოთ ბავშვებთან. მე პირადად მაგალითად აი ამ ჩართულობამ ძალიან ბევრი რამ შეცვალა ჩემში, ძალიან ბევრი რამ შემოიტანა და კმაყოფილი ვარ ამით, რომ მე თქვენ აი ესე ბოლომდე მოგვყვებით და იმედს ვიტოვებ, რომ ეს გაგრძელება კიდევ უფრო კარგი და საინტერესო იქნება. მე ვარ სატელევიზიო სკოლის დირექტორი უკვე 32 წელია. ახლა კი ჩემო კარგებო, სულ რამოდენიმე წუთით გადავფრინდეთ ჩვენი ბედნიერი ბავშვობის იმ მშვენიერ წლებში. ძალიან ბევრგან მივიწვდით, ასე ვთქვათ, უკვე ჩვენი სატელევიზიო გადაღებებით. მე შევიტანე სკოლაში ეს პროგრამა და დღესდღეობით, აი ალბათ სოციალურ ქსელზე ძალიან ბევრი ვისაუბრეთ, არა, რომ ძალიან მიჯაჭვულები არიან ბავშვები აი ამ სოციალურ ქსელს და მე მაშინაც ვთქვი და ეხლაც ვამბობ, სწორი ფორმით ჩვენ თუ და დოზირებას თუ მივაჩვევთ იმ ბავშვებს, რა დოზით უნდა მიღონ და რა უნდა იპოვონ სოციალურ ქსელში, კარგი და დადებითი, მე ვფიქრობ, რომ ამ შემთხვევაში ჩვენ როგორც მასწავლებლები და ძალიან კარგად მოიყვანა მაგალითი, ჩვენ თვითონ მასწავლებლები არ გავექცევით სოციალურ ქსელს, არ დავიმალებით და პირიქით ბავშვებსაც შემოუყვანთ, მაგრამ მათ მივაჩვევთ იმას, რომ დოზირებული იყოს ეს ყველაფერი. მოკლედ მე ვფიქრობ, რომ დღეს ვარ შემაჯამებელი მომხსენებელი და ძალიან მომეწონა აი ეს ყველაფერი, რაც კი მოვისმინე და ძალიან ბევრი რამ ვისწავლე. მადლობა ამისთვის თითოეულ თქვენგანს, აი მართლა რომ გისმენდით თქვენი ისტორია ისე კარგად გქონდათ მოტანილი და იგივე არ მინდა გამომრჩეს, აი ჩვენ კოვიდის პერიოდზე ვისაუბრეთ, კოვიდის პერიოდში იმის გარდა რომ ბავშვებს ჰქონდათ რაღაც გარკვეული თვითკომპლექსი, ყველაზე დიდი კომპლექსი გამოიწვია კოვიდის პერიოდში იმან, რომ ბავშვები მიეჩვიენ დამალვას. აი ხშირ შემთხვევაში გაკვეთილზე ესწრებოდნენ, აქა ვარ მას, მაგრამ კადრში არ ჩნდებოდნენ. ხო იყო ესეთი მომენტი და ბავშვების უმეტესობა რომ გამოვიდნენ, არ ვიცი რამდენად შეგიმჩნევიათ, ჩვენ ამაზე სპეციალურად ფსიქოლოგიურ, მე ფსიქოლოგიის განხრითაც ძალიან ბევრს ვმუშაობ და სპეციალურად ვიმუშავეთ ამაზე, ბავშვები რომლებიც დღემდე ჰუდებით დადიან და მალავენ თავის, ასე ვთქვათ, თუნდაც ანუ არ უნდათ საკუთარი თვალები გამოაჩინონ საკუთარი სახე და ყველაზე ცუდი ამაში ის არის, რომ დიახ, თმები, აი ჩვენ თვალებს მალავენ ამით და ყველაზე ცუდი აქ ის არის კიდევ, რომ რამოდენიმე პერიოდი უჭირთ, რომ მათმა ეს გადალახონ და მერე რაღაც პერიოდში საკუთარ თავთან ბრძოლას იწყებენ. ხშირად ხდება ხოლმე ეს, რომ ან წარბს იხვრეტენ, ან დამატებით თავის სხეულს, ასე ვთქვათ, აყენებენ იმის გარდა, რომ ტკივილია, მე ვფიქრობ, რომ რაღაცა მიუღებელია, ხო? თითოეული ჩვენგანისათვის და მე ვფიქრობ, რომ ფსიქოლოგიურ ბრძოლას იწყებ მხოლოდ მაშინ და საკუთარ თავს ებრძვი მაშინ, როდესაც შენი თავი დაკარგე და აი ჩვენ ზუსტად ამაში უნდა დავეხმაროთ მასწავლებლები. დიახ, აი ზუსტად ამაში უნდა დავეხმაროთ ბავშვებს, რომ საკუთარი თავი იპოვონ. ყველაზე ძლიერი არის მაშინ პიროვნება, როდესაც მან საკუთარი თავი იპოვა და არასოდეს არ იკარგება. ჩემი ყველაზე დიდი ჯილდო არის მშობლის დანახული, მის მიერ დანახული შედეგი და ყველაზე დიდი შედეგი არის ის, რომ ჩემი მოსწავლეები მე ვინც გავზარდე, ისინიც რამდენჯერმე მომწერენ ხოლმე, რომ იცი რა მანჩო, აი თქვენს იმ გაკვეთილებს, იმ ჩატარებულ ლექციებს ვიყენებთ და უკვე ჩვენ შვილებს ვზრდით და მადლობა ამისთვის თქვენ. მასწავლებლის ყველაზე დიდი ჯილდო, მე ვფიქრობ, არის მადლობა იმ ადამიანებისგან, ვინც გაიზარდა და მის ხელში გაიარის. მოკლედ, მე მინდა არა მარტო ჩემი დაბადების დღე მოგილოცოთ, დღეს არის ილია ჭავჭავაძის დაბადების დღე და ძალიან ბედნიერი ვარ, სულ ვამბობ ხოლმე, რომ მე ბედნიერი ვარ, რომ ამ დღეს დავიბადე და ალბათ ეს არის ჩემთვის ყველაზე დიდი ჯილდო. მადლობა იმისთვის თქვენ, რომ აი ესე შევიკრიბეთ და დღეს გვინდა რომ შემოვიტანოთ რაღაც ესე პატარა და მინდა რომ მე და ლიკამ მივიღოთ აი ამ ყველაფერში და ასე ვთქვათ, ტკბილად დავასრულოთ ეს ჩვენი შეხვედრა, ხო? მე მგონი სანამ გადავალ, აი ქალბატონმა მანჩომ თბილისში გააზიარა ძალიან საინტერესო სამოტივაციო ისტორია და ვფიქრობ საინტერესო იქნება ამ ისტორიის გაზიარება, იმიტომ რომ ხშირად აღნიშნავენ პედაგოგები, რომ ვთქვათ, იმედგაცრუებას გადიან, ეს შეიძლება იყოს თუნდაც გასაუბრებაზე იმედგაცრუება, როდესაც დირექტორი შეიძლება ებრძოდეს პედაგოგს. ეხლა ჩვენ გვყოლია მაგალითად პედაგოგები, რომელთაც უთქვამთ, რომ აი სამწუხაროდ მათ დირექტორის ჰქონდათ ხელის შეშლა, ეხლა ბევრი არა საბედნიეროდ, მაგრამ ორი-სამი პედაგოგი იყო, რომელთაც დირექტორი უშლიდათ ხელს, რომ უფრო განვითარებულიყვნენ, რადგან ფიქრობდა დირექტორი, რომ შენ გინდა რომ ჩემი ადგილი წაიღო და მე მინდა ქალბატონ მანჩოს ვთხოვო აი ამ პატარა ისტორიის მოყოლა და შემდეგ გავაგრძელებთ. მოკლედ, ალბათ ყველას გაგვიჩნდა კითხვა, რატომ ინკოგნიტო, ხო? დაახლოებით, აი ძალიან მოკლედ მოვყვები ლიკა, დაახლოებით, ეხლა მოგეხსენებათ რაიონებიდან, როდესაც ჩავდივარ თბილისში, მაინც ზედმეტი ვართ, ხო? ეხლა ყოველ შემთხვევაში გარკვეული პერიოდი მაინც ზედმეტებად ვითვლებით, ხო? აი სადღაც 30-40 წელი სანამ ფეხს არ მოვიკიდებ, რაღაცა მაინც ტვირთი ვარ თბილისისთვის, ასე უბრალო ხუმრობით რო ვთქვათ რა და მოკლედ ესე იყო რომ მე დაახლოებით 18-19 წლის ვიყავი, როდესაც იმერეთიდან ჩამოვედი და ძალიან მიყვარს ჩემი იმერეთი და ვამაყობ და არასოდეს არ გაუგლივარ კუთხეების სიყვარულს. აი იმდენად მიყვარს კახეთი, ქართლი, გულია თუნდაც ნებისმიერი ადამიანი მიყვარს. მე ვფიქრობ, რომ კუთხეებით კი არა, ადამიანი თავისი ადამიანობით არის ადამიანი და არაფერ შუაში არ არის, რომელი კუთხიდან ვინ არის და რას აკეთებს. მოკლედ მოხდა ისე, რომ ჩავედი ერთ-ერთ ძალიან სერიოზულ სკოლაში და საკმაოდ ცნობად სკოლაში დავიწყე მუშაობა და ძალიან დიდ წარმატებას მივაღწიე მოკლე ხანში. სტუდიას ერქვა ანარეკლი და დაახლოებით 75 ბავშვით, აი რომ დავიწყე, იცით როგორი ოთახი მომცეს, რომ შეგეხედათ ამ ოთახისთვის, არც შეიხედათ, ანუ საწყობი იყო და გამოალაგეს კულტურულად რომ ვთქვა. დიახ. მე ეს ოთახი რამოდენიმე თვეში ჩვენი ფოტოებით, ჩვენი სიყვარულით, თქვენი მოსწავლეების ნაჩუქარით გავალამაზე ისე, რომ მეთერთმეტე კლასელსაც კი გაკვეთილი რომ უცდებოდა, იქ ურჩევნოდა ყოფილიყო ჩემთან და დირექტორი მეუბნებოდა, ოღონდ გარეთ არ გავიდეს და იყოს შენთან ისაუბრეს ოთახში და მოკლედ ბევრი რომ არ გავაგრძელო, ძალიან მოკლე ხანში 75 ბავშვით სერიოზული კონცერტი მივეცით, სადაც განათლების სამინისტროდან მოვიწვიეთ ძალიან ბევრი წარმომადგენელი და იმდენად ემოციური იყო განათლების სამინისტროსთვის ეს ასეთი კარგი ღონისძიება და თან შინაარსიანი ღონისძიება, სხვათა შორის იქაც კუთხეები წარმოვადგინე, აი ქართლი, კახეთი, გურიას, ანუ და ძალიან ლამაზად იყო, პოპურით ვიწყებდი და მერე გადავდიოდი საჩვენებელ ტექსტებზე და ამოვიდა პირველი და პირველი შეფასება ის მითხრეს, რომ მე ძალიან ძლიერი ვიყავი და ძალიან ბევრი კარგი ნაბიჯი შემეძლო წინ გადამედგა. რა თქმა უნდა, დავბრუნდი სკოლაში, ჩვეულებრივად გავაგრძელე მუშაობა და აი ამ დაბრუნების შემდეგ დაიწყო ყველაფერი. მოკლედ, 130 ბავშვზე გაიზარდა ჩემი ბავშვების რაოდენობა და მათ შორის მისი შვილიც რომ მოვიდა პირველად რომ დავიწყე მუშაობა, მითხრა რომ მოდიო ჩემ შვილსაც მოვიყვანო და მე ვთქვა რომ იცით რა მეთქი, მოდით ჯერ შევხედოთ რას გავაკეთებ, მეთქი მაინც გამოუცდელი ვარ და მოდით შევხედოთ და თუ მოგეწონებათ, პირველი ღონისძიების შემდეგ მე მივიღებ მეთქი თქვენ შვილს არ არის პრობლემა თქო. და პირველი რომ ამოვიდა და მომილოცა სცენაზე დირექტორმა ეს მითხრა რომ რატომ არ მითხარი რომ შენ აი ესე კარგად შეგეძლო რომ გაგეკეთებინა ღონისძიება, ხომ ჩავრთავდი ჩემ შვილსო. მეთქი არც ახლა არ არის გვიანი. მოკლედ დღეები გადიოდა მისი შვილი. უკვე დადიოდა ჩემთან სტუდიაში და რომ ჩადიოდა მამას ეუბნებოდა, მამა არ ვეტევით ოთახში, იქნებ რაღაც დიდი ოთახი მოგვიძებნო. ნუ არ ეჯერა ამ პიროვნებას, ნუ იქ რაღაცა ცოტა ისეთი არ მინდა ამაზე ვისაუბრო, მაგრამ რაღაც ფინანსურსაც ეხებოდა ეს ყველაფერი, მე მგონი ხვდებით და მან იცოდა რომ იყო დაახლოებით 60-70 ბავშვი, ამ დროს იყო 130 ბავშვი და მოკლედ ბევრი რომ ვარ გავაგრძელოთ, დავიპარა კაბინეტში და მითხრა, იცი რაო, ძალიან კარგი გოგო ხარო, მაგრამ ასე ვთქვათ, ფეხთმედები ძალიანო და არ გამოდისო რა, ან ის უნდა გაუშვაო, ვინც ეს შეცდომა დაუშვა და ან შენ უნდა იმას ვერ გაუშვებო, იმიტომ რომ ძალიან დიდი ხანია, წლებია უკვე მასთან ვმუშაობ და ასე რომ შენ უნდა გაგიშვაო. გავბრაზდი ამაზე, ეხა ხო იცით, ახალგაზრდა რო ხარ, რაღაც სისხლი გიდუხს და ცოტა ისიც ვიკომპლექსე რომ მithქენ თბილისში როზის ეხა რაღაცა გონია, რატომ მომაყენა შეურაცხყოფა ეხა მე ჩამოსული ვარ, შეიძლება ეს იფიქრა და ცოტა ისე უხეშად ვუთხარი, რომ იცით რა მეთქი, თქვენ ამის უფლება არ გაქვთ. მე იმდენი სიხარულით და სიყვარულით სავსე თვალებით ბავშვები მხვდებიან, თქვენ რა უფლება გაქვთ იმ ბავშვებში ეს ჩაკლათ მეთქი. და ცოტა გაბრაზებით ვუთხარი და იმანად შემომიტე და ისე შემომიტე, რომ მივხვდი, რომ ჩვენი დირექტორი ჩემზე მეტად გაბრაზდა და ცოტა დავითრგუნე და მეუბნება, რომ იცით რაო, მეო სანამ ვიარსებებო, შენ მანამდე დედამიწაზე არსებობას ვერ შეძლებ და ამ საქმეს ვერ გააგრძელებ. წამოვედი იქედან და რომ გამოვდივარ კაბინეტიდან, ფეხები უკან მრჩება და აი ამ ფეხების დარჩენით შევბრუნდი და ვუთხარი, ინკოგნიტოდ ვიარსებებ და მაინც ვიარსებებ, თუ და დიახ ვიარსებებ, მე შევძელი ეს და მოკლედ არასდროს არ ვთქვა თქვენს ოცნებებზე მოთხოვნებზე და არაფერზე უარ და ყოველთვის იყავით აი ბედნიერები და ვაღები. ძალიან დიდი მადლობა და მიხარია რომ პოზიტივი არის ყველაზე კარგი. აი ესე ვიზეიმობ და უბრალოდ უმეტესი მადლობა ყველას და ბედნიერება დღეს ამ განსაკუთრებულ ადგილას და განსაკუთრებულ გარემოში აღმოჩინა. აი ესეთი ბედნიერება და ქალბატონი მანჩო უკვე მეორედ იყო ჩვენთან ერთად სპიკერი და ძალიან ემოციური იყო მისი ეს გამოსვლა და ვთხოვეთ რომ გაეზიარებინა შემდეგ. მე ხშირად მომისმენია პედაგოგებისგან, რომ მოტივაციას აკარგინებენ კოლეგები, ზემდგომი ადამიანები და მე მინდოდა რომ ეს ყოფილიყო, ასე ვთქვათ, ერთგვარი მოტივაცია და მადლობა თქვენ ამისთვის. და გილოცავთ კიდევ ერთხელ. მადლობა ძალიან დიდი მადლობა. აი სად ვიმყოფებით, ნახეთ რა კარგი მასწავლებლები გავიცინე და მე მედნიერი ვარ, რომ დღეს აქ ამღნიშნე ჩემი გადაბადების დღე, ესე პატარა გილოცავთ, გილოცავთ, ბედნიერება, წარმატება. წარმატებები ყველა მასწავლებელს. უღრმესი მადლობა, ხო? მასწავლებლები ხო ყველაზე ძლიერები ვართ, ხო? ნამდვილად და წინა შეხვედრაზეც ვთქვი, დედამიწას მანდილოსნები ვატრიალებთ და მით უმეტეს თუ მასწავლებლები ვართ, ხო? იმედია მამაკაცები არ მიწყერენ. აღამდე არაფერს არ ვი ვინ.